ეს ჰეკლბერი ფინია, რომელსაც ადრეც ვიცნობდი, სანამ ამ წიგნს წავიკითხავდი. ის ხომ ტომ სოიერის თავგადასავლის ერთ-ერთი მთავარი პერსონაჟია. უნდა მურიანი, დაძენძილი და დაუბანელი. მარტო ტომ სოიერს კი არ შურდა მისი. მეც ძალიან ხშირად მიფიქრია, რომ ყოფილიყავი ესეთი თავისუფალი და ლაღი, როგორიც ის, და მეკეთებინა ყოველთვის ის, რაც ყველაზე ძალიან მიყვარდა. მახსოვს, როგორ უმოუთქვენად ველოდებოდი ზაფხულის არდადაგებს, როცა გაკვეთილებს არავინ შემახსენებდა. და ნადგან ანადრი პერიოდის, მაგრამ მშობლებს ჩემთვის მორიგი რეპრესია მოემზადებინა. სამი თვის განმავლობაში, ანუ არდადეგების მანძილზე, ორი სხელკანიანი წიგნი უნდა წამეკითხა. ერთს ბიძია თომას კოხი ერქვა, ხოლო მეორეს ჰეკლბერი ფინი. მოკლედ, დაღონებულმა დავხედე წიგნებს. ორივეს წინა სიტყვაობაში ეწერა, რომ ბეტკული შავკანიანების პრობლემებზე იყო დაწერილი. მაშინ, 79 წელს, საბჭოთა იმპერია აპარტეიდის წინააღმდეგ მითონდა გაჩაღებული კამპანიით იწონებდა თავს. ტელევიზიით სულ ამის პროპაგანდა მიდიოდა. ხო და ასე იძულებით, შეუდეკი კითხვას. ჯერ თომა იყო, შემდეგ ჰეკლბერი. მაგრამ უცნაური ის რა მოხდა, რომ ჰეკლბერი ფინის კითხვის დროს ერთ-ორჯერ ძალიან მნიშვნელოვანი თამაში გამომჩა ეზოში, როდესაც კორპუსი კორპუსზე თამაშობდა. ყველაზე უფრო რა თქმა უნდა ფეხბურთი მიყვარდა. ჩემ და სასიხარულოდ თუ ჩემ და საუბედუროდ ჩვენი სახლის ირგვლივ ძალიან ბევრი საფეხბურთო მოედანი იყო. იქედან სუ ფეხბურთის თამაშის ხმა ისმოდა, სუ ბიჭების ხმა ისმოდა. მაგრამ წიგნის საუკითხავად მე ფეხბურთსა თამაშობთ იმ გამიშვებდა. იყო შანსი რომ გავპარულიყავი, მაგრამ იქ დარაჯივით ბაბუა ჩემი სულ იდგა ჩვენ სადარბაზოსთან და თავის ტალავერთან ფუსფუსებდა. იქედან ბაბუა ჩემი არ გამიშვებდა. კითხულობდი რომანს და მეჩვენებოდა რომ მეც ჰეკის მსგავსად და მისისიპის დორე დინებას თავისუფლებისკენ მიუყვებოდი. ამ სათავგადასავლო წიგში ყველაფერი მომწონდა და მაინც ყველაზე მეტად ჰეკლბერის თავისუფლების მშვიდობა. რა ბედნიერებაა, თორსა არც სკოლა გაქვს, არც საზეპიროები, არც ინგლისურის მასწავლებლები და არც მსგავსი ვალდებული. ჰეკლბერი ისე იქცეოდა, როგორც მოეპრიანებოდა, როგორც თავისუფალ ჩიტს. კარგ დარში სხვისი სახლის დირეზე ეძინა, ავდარსა და სიცივეში კი კასრებში. მას არაიძულებდნენ ეულო სკოლასა და ეკლესიაში. არ ყავდა დამრიგებელი, ვისაც უნდა დამორჩილებოდა. შეეძლო თევზის ჭერა, ბანაობა, როცა და სადაც ნებავდა. წყალში ჯდომაც რამდენ ხანსაც სურდა. არავინ უშლიდა ჩხუბს. იძინებდა როდესაც უნდოდა, თუნდაც შუაღამისას. მისთვის საჭირო არ იყო არც დაბანო, არც საცვლების გამოცვლა. ახლა რა ლაზათიანად იგინებოდა? ერთი სიტყვით ამბიცი, ხელთ ქონდა ყველაფერი ის, რაც ცხოვრებას ფასაძლევდა. ყოველ შემთხვევაში ასე ფიქრობდნენ ათასგვარად შევიწროებული ბიჭები კარგი ოჯახებიდან. და თურმე ჰეკლბერისა თვითმის შემქმნელს, მისტერ მარკტვენსაც შურდა. წერალმა ფინის პროტოტიპად თავისი ბავშვობის მეგობარი, ტომ ბლენკენშიფის სახე გამოიყენა. მარკ ტვენი წერს: ტომ ბლენკენშიფი დავხატე ისეთად, როგორიც ის სინამდვილეში იყო. გაუნათლებელი, ჭუჭყიანი, მუდამ შიერი, მაგრამ ყველაზე კეთილი ადამიანი, რომელიც სიცოცხლეში შემხვედრია. ყველას გშურდა მისი, რადგან ჩვენს ქალაქში იგი ერთადერთი თავისუფალი ადამიანი და შესაბამისად უბედნიერესი ბიჭიც გახდა. ეს ტომ ბლენკენშიფი და მისი ძმა გაქცეულ შავკანიან მონას მალვაში ეხმარებოდნენ. მე-19 საუკუნის პირველ ნახევარში ასეთი საქციელი სერიოზულ კანონდარღვევად ითვლებოდა და უდიდეს რისკთან იყო დაკავშირებული. გაქცეული მონის მფარველებს ხშირად ლინჩის წესითაც კი ასამართლებდნენ. ამასთან გაქცეული ზანგის დაჭერისთვის დაწესებული სოლიდური პრემია ბლენკენშიფების დაქცეულ ოჯახს უმალ ფეხზე დააყენებდა.
მაგრამ ხატაკი და გაუნათლებელი მისურელი ბიჭები კეთილშობილებით გამოირჩეოდნენ. ისინი მეგობრობას ფულზე არ ცვლიდნენ. და ასეთი ამხანაგებით აღფრთოვანებულმა მარკ ტვენმა ბლენკენშიპების აქციელი ჰეკლბერი ფინის თავგადასავლით სამუდამოდ დატოვა ჩვენს მეხსიერებაში. მარკ ტვენი ბევრი შესანიშნავი ნაწარმოების ავტორია, მაგრამ ჰეკლბერი ფინი წერლის შემოქმედების მწვერვალად ითვლება. უილიამ ფოლკნერი და ერნესტ ჰემინგუეი ჰეკლბერის ამერიკის საუკეთესო წიგნად თვლიდნენ. მათი აზრით, თანამედროვე ამერიკული ლიტერატურა სწორედ მარკ ტვენის ამ ნაწარმოების გავლენით დაიბადა. მარკ ტვენი აქტიურად გამოდიოდა რასიზმისა და მონობის წინააღმდეგ. ამის შესახებ ჰეკლბერი ფინში მრავალჯერ და პირდაპირ აცხადებს. წერლის ამგვარი პოზიცია მისი მრავალი თანამედროვის მძაფრ პროტესტს იწვევდა. ტვენს სამარცხვინო ადამიანს უწოდებდნენ, მაგრამ დრო შეიცვალა და მწერალს ამჯერად სხვა მხრიდან შეუტიეს. მართლაც ბედის ირონიაა, რომ მეოცე საუკუნის მიწურულს ტვენი ამჯერად შავკანიანთა უფლებების შელახვაში დაადანაშაულეს. ამერიკაში აღმოაჩინეს, რომ ჰეკლბერი ფინში რამდენიმე სიტყვა, მაგალითად ნიგერი, რასობრივად შეურაცხყოფელი იყო. 2011 წლიდან ამერიკაში მარკ ტვენის მხოლოდ რედაქტირებული წიგნები გამოიცემა. ჰეკლბერის შექმნის იდეა მწერალ ტომ სოიერის დასრულებისთანავე დაებადა. 1975 წელს მარკ ტვენი თავის მეგობარს წერდა: 12 წლის რომელიმე ბიჭუნა ცხოვრებაში უნდა გავიყვანო. ამ შემთხვევაში ტომ სოიერი არ გამომატკება. ერთი წლის შემდეგ ტვენი ჰეკლბერიზე მუშაობას შეუდგა, მაგრამ მალევე შეჩერდა და ნაწარმოებს მხოლოდ 7 წლის მერე დაუბრუნდა. ჰეკლბერი ფინის თავგადასავალი 130 წლის წინ, 1884 წელს გამოქვეყნდა. რომანის სიუჟეტი ასეთია. ჰეკი თავს დააღწევს ლოთ მამას და გაქცეულ მონასთან ჯიმთან ერთად თავისუფლების აზევნელად მიემგზავრება. წიგნი ტომ სოიერის მსგავსად ჰეპი-ენდით სრულდება, მაგრამ ტომისგან განსხვავებით აქ ცხოვრების გაცილებით ბნელი მხარეებია წარმოდგენილი. რიგითი ადამიანების გულგრილობა და სადიზმი, ბრბოს შიში, ვაჭართა და თავგადასავლების მაძიებელთა სისასტიკე, დიდარ ფერმერთა უაზრო სისხლიანი დაპირისპირება. ოთხმოციან წლებში ხშირად უჩვენებდნენ ჰეკლბერი ფინის ერთ-ერთ ეკრანიზაციას. ფილმს ხელიდან წასული ერქვა. ბევრი ცნობილი ამერიკელი კინოკრიტიკოსის აზრით, ეს კინოსურათი არამხოლოდ ჰეკლბერის, არამედ მარკ ტვენის ყველა ნაწარმოების საუკეთესო ეკრანიზაციად ითვლება. ჰო და ასეთი ფილმი ქართველი კაცის შექმნილია, გიორგი დანელიასი. А теперь беги, как будто за тобой черти гонятся. Если уж король с герцогом не жулики, значит, я не знаю, кто жулик. Ар ვიცი რამდენად გამომდის, მაგრამ მეც ვცდილობ, რომ ჰეკლბერი ფინივით ვიცხოვრო. ვიყო მასავით თავისუფალი. მაგრამ ერთი რამით რითი ძგევარ, ბავშვობაში მეც რიჟა გძელით მომქონდა. და ბოლოს, როგორც ყოველთვის ხდება, მინდა ჩემ მშობლებს დიდი მადლობა უთხრა იმისთვის, რომ ოდესაც მე გული ქუჩაში მიმიწევდა ფეხბურთის სათამაშოდ, ისინი მაიძულებდნენ ხანდახან წიგნები წამეკითხა. და ჰეკლბერი ფინის წაკითხვით მიღებული ეს სიამოვნება დღემდე არ გამნელებია. ისთვისაც მათ კიდევ ერთხელ დიდ მადლობას ვუხდი.
მაგარი იდეა მომივიდა. გინდა ფეხბურთის თამაში გასწავლო. იცი რა არის ფეხბურთი? არ იცი?